ვინ შემოიტანს ახალ ავტომობილებს. ეს რეგულაციები 1 იანვრიდან რო არ შეიძლება ექსპორტის გაკეთება, შესრულება ხო? ნიშნავს იმას, რომ ახალ ავტომობილებს შეიყვანს მარტო ოფიციალური დილერი. მარტო ოფიციალური. თანდათან ვათვალიერებ. ეს ახლა ახალია და ხადა. ოფიციალი ვინც არის, ის შემოიყვანს. ოფიციალი ვინც არ არის, ის ვერ შემოიყვანს. მარტივი ამოცანა. ამიტომ ყველა უნდა თვითონ იმპორტიორი კომპანიები, უკვე ვინც ახალ მანქანებს ყიდის, ვინც იყო პარალელურ ექსპორტზე, იმპორტზე, უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ გახდეს ოფიციალი. შეიძლება რამე კიდე შეიცვალოს, მაგრამ დღევანდელი დღე ასეა. ინფორმაციას ყოველთვის მოგაწვდით და ისევ და ისევ ფრთხილად იყავით, რომ თუ პირდაპირ ჩინურ პარტნიორებთან მუშაობთ, შეიძლება იყოს ისეთი რამე, რომ ჩვენ მივასწრებთ, კაი იქნება ყველაფერი, ნუ დარდობ, მაგრამ ფული რო გადაირიცხება და თუ ვთქვათ, მოხდა ისე რომ ვერ მიასწრო. მერე ძალიან ბევრი საბუთები, ძალიან ბევრი დროს დაკარგვა, ნერვები და ასე შემდეგ. ასევე არ არის გამორიცხული გააჩნია იმ ჩინურ მომწოდებელს ფულის დაკარგვაც. ასე რომ მეორად მანქანებზე პრობლემა არ იქნება, რომელიც 180 დღის ზევით არის უკვე ნომრებზე, არა მარტო რომ ჩაოლებრო ახალია და სალონში დგას უკვე 180 დღე, გინდა 24-იანი და 23-იანი იყოს. მასე არა. ოფიციალურად ნომრებზე, ჩინურ რეგისტრაციაზე თუ არის, მასე შეიძლება რომ გაიტანოთ ექსპორტზე. ანუ შეიძინოთ მანქანა. პროფესიონალურად მოგემსახურებით იმერი მოტორს, რეალურად მაგ ყველაფერს ვაკეთებთ. კიდე ბევრნაირ რაღაც ამბები იქნება და გაგაგებინებთ, ვავითარებთ ამ სფეროს და მინდა რომ იყოთ ინფორმირებული. ყველას წარმატებები იმერი მოტორს ავტომობილები ჩინეთიდან დროებით.